Saubrăb stumar tangi ga inașuli boelode, bașa e regabi specialisti, ma stăiertat vi saubrăb tu pro concret uot, stăda din foto ebze da arnobit, rați ca social urxel și moge salmobit, giga din ma globar, da guti metro, saubrăb cu al Ucraina polon tis sa zvartan mumhtar incidente, da uit scot foto ebit, romelic garcel da șem tvoi sad gilidan, ce un saubrăb de tversi ebze, rami martul ebiden și edleba copil, cu escolperit amusulian, ra informație scoadzleus, escolperit asa tuhedea, te hăpot, o zet cu un maleve da zareț cu atașoris. Mumhtar identificat universitatea de Agustin. Sunt mult marti viari, dacă deși identificația, ai am patat n-am sluvit, n-am sluvit tatualiere bisem de gaz. Esari, esamasi pe esista, esamasi pe te modificație, sazin to sara, că complexe bis, și m-a dat gândul bașiar se buli, hutive, urmozdat hutmeti bis racheta. Tumca, ak eșmac idet, ale și imale bauho, ulcari s-a scot, am unat comi, țalian beuri se detaliari, romeli s-a scot, am pot obzi arcans. Da, am detalii să spun că am tot timpul niciun lucru pentru Ucraina, dar nasul i-a gătit aici nebătu. Și atu Ucraina scuze nasul i atu Rusetei dar, ho, cuți ve urmăz dar cuți meti arsebu zor zilit adu modificări și nu răt și era de băși aris. Salsa cadu am bubtru aris cuți ve urmăz dar cuți meti. Tumca romeli modificări are, aici am dulat dar chance. Tamat e biti. Cui canaze vepsa ubrobt. Salsa. Cui canaze cuori eri tu. Tumca vitul e chamaset. Hutive, ormuzat, are o modificație și ca modificația, da, er modificația, ca modificația, mocmedev s-a situat, s-a stat o regim și mocmedev s-a maximalul, ormuzat, 100 km am de, da, s-a văzut o muhtia, ca s-a dat 100 kg, nu și dar vii susti s-a văzut o muhtia, Egan Batonma, Arcilmas, tu amazi, Agnișnaro, amazi, are accenti, a s-a dat 100 kg, ani Kobini, am zis, și dar vii tu prost susti, are, da, misi zivita, i-a situat, masi zivita, din acel iarim, zada mazia neveli, șapneluri elemente, bine, sari, țilin ziv spor, mi-a dat mazia neveli elemente, bine, romelic, detonații, s-a și pante, bătui până la Tanahlos, da, azi ne-am spus, până la Uspiuzela, s-o, da, nu, s-o, tipis, s-o, s-a înjagit, a situat, s-o, s-a înjagit, corpus, mi-au remodificația și cu er modificația, aris, mocmedeps, minimalul, hutic, kilometrze, da maximalul 75 kilometrze. Anu ramanzilebze cheliba amis dambizneba da sashtato rejimshi mushaobs ramanzilamde. Am shemtkhovashi er modifikatsiashi kobini ari 195 kg, upro zlieri kobini ak da upro meti damangreveli, ase vtkvat, efektis motana sheuzlia ratkma unda. Ai es specialistebi albat sheistavlian am N-am scris că e fotoebi, iar imar, pe vreo dată, n-am scris că e realul, caciroro, a x-a unda e eros, racket, i-a sakarhno numeri, romitac, e greve, și izleba dat genea, ucrani, și erge bulzale, se cutunda, tuare, tuare rusului, ta e sakarhno numeri, tu sad me chance, se ha fotoebi, iar chanda. Amitit momentul lui ce izleba, am si dat genea, da. E ha tu meti n-am scris fotogamus, te bai șemdeg drepsi, prometi informații, sa se tocat. Da, zusteba. Sam se bia senet, rusul, rusat stau de sam ministro, apel repsore damaze, rom, polone, ce s-ar zice, s-a zis într-o complexă, sam se s-a racheta s-a zis. S-a zis, s-a zis, s-a zis, polonuri media, am bob darom, și s-a zis, oi, rusul, ha, serti. Ara, ha, serti, s-a zis, le bies. 80% din cei care au fost arari, pentru că toți anii racheti sunt națiile lui Martiv, iar sacmă od vinciții sistema și uzlia zalia Martiv, tu ai fost. Adar, da, tot ce ani hile bute acolo. Hoi zi, da, insisti, halhi, ce da, amazero, vinciarici s-aș cara, din toru sunt aras ori acept cernera. Este, i da, pe cei care au fost arari, este samasis, hutive, un muzat, cum e racheta, ai este racheta, ai este ori de sari cu er modificația. Iki da gaum dinare, es concretul racheta, radgila s-ar da semul, ucranii s-au zurdan, da, hlub, nu am denime kilometri, iar 8 kilometri s-ar da semul, da, belorusi s-au zurdan, coela zei se tia hlub de bar teritoriu, da, s-ar zis asormuț kilometri ze, asormuț kilometri, nu, zalian di dimanzilia, mi s-a tot sovi, arau de troșe, ileba, racheta s-a set cu atara s-a stat o regim și de damate, bit am denime ateul kilometri, e prin aho, tu ți-a amisi șanse, garcoul teorului șanse, viț, aris, nu, ce mi-a zis, nu, esaris, ucrainul racheta, oleaz didi șansi, oleaz didi albătoba, amisierul, ucrainul racheta, e ostunța, ratoșe prin da, mi-a tulebit de ratoța, uite, deschide meurisa kithiari, e cu ac meuri racheta, zis, sau baris, meuri racheta, zis, n-am slobit, arsa, dar ce? Nu, este ce rarvici, terti racheta, e cu ori, da, nu, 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 ca modificația, scutive, ormuzat, hutmetic, a, s-a cusut radio martuadi, da, hutive, ormuzat, hutmetic, el s-a cusut cu dublire buli, radio martuadi, da, racheti stau acci arse buli, nahirodactiuri, radio locații, stau acci, da, nu.
დამიზნების სადგურიდან მიზანზე ასე ვთქვათ დასხებული რადიო ტალღებს რა მიზანი ირეკლავს და იღებს რაკეტის თავაკში არსებული ნახევრად და აქტიური რადიოლოკაციური დამიზნების თავაკი. ესეც იქნება ასე ვთქვათ ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, თუმცა ბევრად მეტი ნამსხვრევი არის საჭირო რომ შესწავლოს. კი, ვახსენე ვთქვათ ექსპერტები რადიო თავისუფლებას ქონდა ვრცელი მასალა, ამაზე იყო უკრაინელი ექსპერტი სამხედრო ოლექშდანოვი წერდა რომ ეს 300 რაკეტას აქვს თვითგანადგურების სისტემა, თუ აცდება სამიზნეს ნადგურდება, ვერ მოქმედებენ მიწა-მიწა სისტემის რაკეტების მსგავსად და გავს პოლონეთში მომხდარ ინციდენტს, გადაკეთებული რაკეტები აქვს ხოლმე რუსეთის ფედერაციას, თუ იყო ნასროლი ზოგადად ეს 300-ის რაკეტა, ამ თემაზე არის თქვენი პოზიცია, კონტრარგუმენტები გაქვთ თუ ეთანხმებით თქვა? ნაწილობრივ ეთანხმები, აი ეს კონკრეტული ნაწილი არის სწორედ ამ დაკეთებისთვის რუსეთის ხრიდან პროვოკაციაზე საუბრობდა ამ არგუმენტებით. კი, აი ამ ფოტოზე რო თქვა, ეხ მოხაზულიაც არის ხო, აი ამ კონკრეტული ნაწილის ნამსხვრევები არის, რომელიც ფოტოებზე იქნა ნაჩვენები, ეს არის ეს 300-ის მაგნიშული რაკეტის ძრავის ნაკვეთი. Turi ერთ საფეხურიან ყარსაწვავიანი ძრავი აქვს, რომელიც მუშაობის შემდეგ 8-10 წამი იწვის ძრავი, ასე ვთქვათ, სარაკეტო საწვავი და შემდეგში ვარდება. აი ჟდანოვის იმას რაც შეეხება, თვით ლიკვიდატორი რა თქმა უნდა აქვს თითქმის ყველა ტიპის რაკეტას, რაც კი არსებობს მსოფლიოში, განსაკუთრებით ეს მაღალ ტექნოლოგიურ საზენიტო რაკეტებს, ხო? თვით ლიკვიდატორი მუშაობს იმ შემთხვევაში, თუ კი რაკეტას სამიზნეს ასთა, ან სამიზნეს ვერ დაეწია. თუმცა თვით ლიკვიდატორის მუშაობის სხვადასხვა რეჟიმები არის, ასე ვთქვათ. ეხლა ზუსტად რომელმა იმუშავა და თვით ლიკვიდატორმა იმუშავა თუ ზოგადად ამ ფეთქმა იმუშავა, რაკეტის ამ ფეთქმა, ხო ეს კიდე ძალკე საკითხი, იმიტომ რომ როდესაც თვით ლიკვიდატორი იმუშავებს, მაშინ საბრძოლო მუხტის დეტონაცია სხვანაირად ხდება, განადგურება. და როცა უკვე ამ ფეთქი იმუშავებს, როცა საჰაეროს მიზნის დაზიანება ხდება, ხო, მაშინ ცოტა სხვანაირად ხდება მუხტის დეტონაცია რა. ბევრად უფრო. კიდევ კითხვა, აი პოლონეთის ანტისაჰაერო თავდაცვის სისტემას როგორ გამოეპარა ეს და აქაც ჩდანოვი წერდა ვთქვათ ფრენის დაბალ სიმაღლეზე, ამ შემთხვევაში აი დაბალ სიმაღლეზე იყოს საუბარი. ზოგადად აი წეღან ხო ის გამოჩა. ეს 300-ის რაკეტები, რომლებსაც რუსეთი იყენებს უკრაინაში, ხო სახმელეთო მიზნების წინააღმდეგ, ეს გადაკეთებული რაკეტები არ არის. თითქმის ნებისმიერი რადიომართვადი და ნახევრად აქტიური რადიოლოკაციური თავაკი დამიზნებადი რაკეტების სროლა შეიძლება სახმელეთო მიზნებზე. ნუ არაფერი გადაკეთება ამას არ ჭირდება, კონკრეტულ კოორდინატს მოუნიშნავ და იმ კოორდინატზე მოხდება რაკეტა. რაც შეეხება პოლონეთის ანტისაჰაერო, რაც შეეხება რატო გამოეპარა საზღვრის ასე ვთქვათ ზოლიდან ძალიან ახლო მანძილზე არის დაცემული ეს რაკეტა და ეხა უკრაინას უკრაინა-პოლონეთის საზღვართან, ეხა პოლონეთის მხარეს პატრიოტები კი აყენია, მაგრამ არც ნენად ახლოს აყენია რომ ასეთი სიჩქარით ფრენი რაკეტა ეს მომენტალურად საზღვარზევე გაანადგუროს. ეხა თვითფრენავი და ფრთოსანი რაკეტა სხვა თემაა, მაგრამ ეს არის ძალიან სწრაფი რაკეტა და რადიოლოკაციურ სადგურებზე შეიძლება გამოშთა, შეიძლება არც გამოშთა, იმიტომ რომ თლად მარტივი დასანახი არ არის ხა ეს 300-ის რაკეტა. ყველა ტიპის რადიოლოკაციური სადგური ვერ ხედავს. პოლონეთში არის ძლიერი რადიოლოკაციური სადგურები გაშლილი, მათ შორის რაკეტ საწინააღმდეგო თავდაცვის ფუნქციითაც. თუმცა შეიძლება საერთოდ ვერ დაინახეს, შეიძლება უბრალოდ რეაგირება ვერ მოასწრეს. ეს ძალიან ბევრ დეტალზე არის. აი, ათეულობით სხვადასხვა დეტალს აქვს მნიშვნელობა. ეს დეტალები თუ არ ვიცით, ესე გადაჭრით ვერ ვიტყვით. კი, ბატონო, თქვენს კითხავთ, რაც ბატონ არჩევს. თუმცა რაღაც განსაკუთრებული მოკლედ არ მომხდარა და მე მიკვის აქამდე როგორ არ მომხდა მსგავსი ინციდენტი ხა. თუმცა უკრაინული ეს 300 რაკეტა ამ მიმართულებით რატო იქნა ნასრული, ან შეიძლება საერთოდ სხვა მიმართულებით უნდა გაფრენილიყო და რაღაც რაკეტის გაუმართავობის გამო გაფრენდა პოლონეთის მიმართულებით, ეს ვარიანტიც მისაღებია. თუმცა ალბათ ნასრული იყო, იმიტომ რომ რაღაც კონკრეტული რუსული რაკეტა ჩამოეგდო იმ კონკრეტულ. ბატონო, თქვენს მითხარით ამ დეტალზე რა მნიშვნელობა აქვს ამის ცოდნას, ჰაერში აფეთქდა მიწასთან შეხების შემდეგ, თუ მედია ეკითხებოდა ამას ნატოს გენერალურ მდივანს, აი რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? აი ეს უკვე ტექნიკური დეტალებია, არ არის მაინც და მაინც მნიშვნელოვანი. თუმცა ნუ გარკვეული დატვირთვა შეიძლება ქონდეს უკვე ექსპერტიზის დროს. ეხა თვით ლიკვიდატორმა იმუშავა, თვითგანადგურების რეჟიმმა იმუშავა, თუ საშტატო ამ ფეთქმა იმუშავა, ხო? ეხა საშტატო ამ ფეთქი იმუშავებდა რა შემთხვევაში? თუ ის კონკრეტული სამიზნე იყო იმ ადგილას რა, საშტატო ამ ფეთქი იმ შემთხვევაში იმუშავდა, თუ ის კონკრეტული სამიზნე, რასაც უმიზნებდნენ, იქ არისო და მარტო რაკეტა იყო, ხო, ეს ერთი ერთეული რაკეტა, მაშინ შეიძლება თვით ლიკვიდატორმა იმუშავა. ამას თუმცა ეს ტრაქტორს მოხდა, თუ არ ვცდები და შესაძლებელია, რომ ეს მთლიანად გამოვიდა რაკეტის მართვის სისტემა, უწყობდა რაღაცა მიზეზის გამო. ხშირად ხდება ხოლმე, რომ ამას ამომგდები მუხტი იმენად ძლიერი აქვს S-300-ის რაკეტას, რომ გაშვების დროს ელექტრონიკა გამოდის ხოლმე, უწყობდა მithumetes თუ არის ძველი რაკეტა საბჭოთა პერიოდში წარმოებული და მithumetes თუ სარეგლამენტო სარემონტო სამუშაოები არ აქვს ახალი ჩატარებული რაკეტას, ეს მოსალოდნელი რაღაცა დაშვებადი არის რა. უბრალოდ ეხა შესწავლა ჭირდება და ეს შესწავლა საკმაოდ დიდ დროს წაიღებს. იმუშავა თვით ლიკვიდატორმა თუ იმუშავა შაშტატო ამ ფეთქმა? გიგა, ბოლოს აუცილებლად უნდა გკითხოთ კიდევ
ერთხელ ჩვენ საუბრობთ რა სჭირდება უკრაინას და იყო თქვა საუბარი რომ ამ შემთხვევაში შეიძლება გაზარდოს მეტად სამხედრო მხარდაჭერა დააჩქაროს პროცესები აი როცა საჰაერო თავდაცვაზეა კონკრეტულად საუბარი სად არის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი უკრაინისთვის ნასამსების საბრძოლო ნათლობა შეედგა როგორც ნასამსების საბრძოლო ნათლობა რამდენიმე კვირის წინ შედგა მანამდე შედგა მაშინაც კალიბრი ჩამოაგდეს თუ ავსტები თუ ხას ერთი ნასამს საკმაოდ ძლიერი სისტემა არის ამ რამის ტიპის ამერიკული რაკეტებს იყენებს რადიოლოკაციურ თავაკით დამიზნებადი არის თუმცა ნუ ამ რამებს მეტნაკლებად კარგად მაღალი ეფექტურობით შეუძლია ჩამოყარონ ხას ერთი ტიპის კალიბრის და ხ-55 ხ-555 ტიპის ფრთოსანი რაკეტები თუმცა ფრთოსანი რაკეტა არის ძალიან მარტივი ჩამოსაგდები ხშირ შემთხვევაში უფრო მარტივი ჩამოსაგდებიც არის ხოლმე ვიდრე შუბლუ თიფნა ის 25 ტიპის მოიერიშე მაგალითად ხო უკრაინას რა თქმა უნდა ჭირდება სისტემები რომლებიც ფრთოსან რაკეტებს ჩამოყრიან თუმცა ახლა მოდის უკვე საფრთხე რომ ეს ირანიდან მიწოდებული ბალისტიკური რაკეტებზე რო არის ხო იცით ალბათ საუბარი ეს ზულფაგერის ტიპის რაკეტები და ფატეჰ-10-ები ამას უკვე ჭირდება სპეციალიზებული ბევრჯერ თქვი სხვა ჩარტოებში სპეციალიზებული რაკეტსაწინააღმდეგო სისტემები ასეთი სისტემა დაანონსებული სისტემებიდან არის ერთადერთი მე რაც უყურებ ნუ ორი სისტემა რომელსაც მათ ჩამოყრა შეუძლია ერთი არის რომ გარანტირებულად შეუძლია ჩამოყრა ასტერ-30-ებს ეს სამპტეები რომელიც იტალიამ და საფრანგეთმა უნდა მიაწოდონ და არის მეორე სისტემა რომელიც დაანონსებული არის, რომელსაც თეორიულად შეუძლია რომ ჩამოყაროს გარკვეული ტიპის ბალისტიკური რაკეტები. ეს არის ფრანგული კროტალი, თუმცა ბევრად მოკლე მანძილზე მოქმედი არის ეს კროტალი და თეორიაშიც უფრო დაბალი შანსები აქვს მათი ჩამოგდების. ირანული დრონების შემდეგ უფრო მასშტაბურ საფრთხეზეა ირანიდან მიმდინარეზე საუბარი. კი, დრონების ჩამოყრა და ფრთოსანი რაკეტების ჩამოყრა ბევრად მარტივი არის კროტალებითაც, სხვა სისტემებითაც. თუმცა, ნუ ეს დრონების და ფრთოსანი რაკეტების წინააღმდეგ საზენიტო არტილერიაც კარგად მუშაობს, აი ეს გერმანული გეპარდები კარგად მუშაობენ საკმაოდ ეფექტურად დრონების წინააღმდეგ, ფრთოსანი რაკეტების წინააღმდეგაც, მაგრამ ბალისტიკურ რაკეტებს რაც შეეხება, არის ურთულეს ჩამოსაგდები, ამას შედება სპეციალიზებული რაკეტსაწინააღმდეგო სისტემა. წინაზე თქვი თქვენს გადაცემაში რომ ყველაზე ისეთ საუკეთესო ვარიანტი ამერიკული პატრიოტი იქნება პაცამი რაკეტებით ერინტის ტიპის რაკეტებით და ევროპული მხრიდან უკვე ასტერ-30-ები მაშინაც ვახსენე და შემდეგში უკვე ოფიციალურადაც გაჟღერდა რომ აი ასტერ-30-ები მოკლედ ნახოთ რა გადაწყვეტილებები მოყვება ალიანსის პოლიტიკა დასავლელი პარტნიორების პოლიტიკა როგორ შეიცვლება სწორედ შეიარაღების მიწოდების ინტენსივობის გაზრდით ამ შემთხვევაში შემდეგ